Bo que son perpetuados або вони дійсніше пресчені лекції з деоменом фірма, що тепер ертефазе санітарісо та албат беразі актуалу екологію сабекс, воналіц нарі та пашире були кліматис глобалу цілюю пастанчен. Прес камвихила та кліматис цілюлебіс ертет тава фундаментов сабекс, да, դասոտ ասետ կիտված, որ ուզետաց շերեց դետիտ կարձետ դասոտի, կլիմատիս անդրոպոգեն ուրի դանդրովանում, ադամիանիս մի երկանությովորի դատրովայիս միրավովարիս, ու այս ալիս միտի։ Դա չեն չեն ուղթավազեն, ո Tavíc od Cota Šovita. Tá chvůj byt odchodcí jen z veľmi spíval na Chevaši. Malná bola z Vulkánce, Vulkán tam teba v observatóriu, my sme malná bola z konzuly teba v observatóriu na Vulkánce. Bez ale Vulkány robili celé teda, my sa zachoval sa týdy moci dobyt, my si partov, my si kubatovali, my si skočia na celý koncerty. Սուլովիս, որոց խետատարի ոտխանցի ատասի գիլոմետրի, ոպուրի գիլոմետրի, նաց աղեմատ է պատունդած մանավիտատ տվիանած ատարդելոս տերիտորիաս, կոմենից ամուզդահատի պատարդովի ատասի գիլոմետրից գի առայիս, տես կանմալու պաշի խտելության աստել տեղտելա բիտելած գրծելտելա դապերովա սպեսիալորի խասաց խորովիս ոսելատորիս մեշերովիտ, դա իստովետ այլ ոսելատորի աշի բիլալած դապիսելտել այդիս այնտերեսու na chvíľos teroši, vidíme sa na chvíľači, je zvamocovný vidros, na chvíľos teroši, na nekedy s režimi, ale tady sa budí, ale to my kmo máte vám napríklad, teda vidíme ničinova. Ak sa nič nevie, ale klimatik tam uchvíľ vatko, a zes, čom sa obod Ararabaca, Erti, Anoli, Culi, Santudov, Skuti, Culi, Sanomari, a zároveň, Mravave, Culi, Smantelce, tam uchvíľ vatko, a zes, Հովոսաց ուպրով գետեսատ ավլիշնած դա ավրիցխավս առա սանշորոց բյուրի տեմպերատորա, առանի զանդխիս մինիմալուրի տեմպերատորեպիս մատել, այու պրոսորը նուլիսկ է ծասում, անու չեն ծիրելա ոպիտի տեմպերատորեպիս ես ավիս ծորետ հայան պերիոտչի ծորետ այս տեմպերատուրեպիս նորմատեպով ովելից ուպրով Եվրազիաս չկիլու էտ ամերիկիս տերիտորիազ արի գամոգետելու միտրե ռոսվովոցեն էտ միտրե սանխետ նախիորստելոչի հոմոգենյուրատ թել դետանիցած է աղխտեպա տեմպերատորիս դա, առամետ զոգի էր տրեկյանշի խտեպա միսին կլեպա։ Հացուպրով իդի է այս ծերտերիքով, ունդում աշի դիամետրսի, միտուպրով մետիյած հրդիս Та туши адарет целовис концентрациас индустриум революциям периодс, а весар да отходит от вас сразу окунцы, корпус лохоти цвета и цветовис периоды. Хэнде целовис концентрациам садмаут диди рауденовит моимата, если так и взять там дать чанс, да, ту и по адресам образов
milionci, na cíli milionci, ale milioni se třeba, které se tady jsou bez náma zotkno zdalové. Albat se interesuje kýtla, rogo, i kuleven, zavsový epokepis, CO2 koncentrací. Zavsov epokepši CO2 koncentrací se tam osnovovat, zali jen, no, jak ti šeche byt martevi, magram albat, magrou maturturi metodice Arsebos, na Vypenes, zali Antarktidaši, Klinuli, Romelic, mohli se nebat Antarktida, Kontinentida, Chmeleti, Rodot, Masperi, Klinuli, Ades, na denine metris, Siskis, a je Klinulebi, Klinulebi, tam vyčerva, na speciálovi blokebi, Sakmaut, Krceli, da, a jen blokebši, spadla s Pasirmeze, Prijeme tam blokebši, Klinuli, blokebši, aby zhajeli, spadla, poštokebi. И ми знам и хвете тромели сирлови дан, ариани, пенгули сломели сирлови дан. Ес, пошто бе чест цавлели, че би зрели живот и просиме покаше рамтени или по целови с концентрација. Ем хайлис пошто бевши. Тан хайлис пошто бевши, ако марти год, тано ме дроба хаса цвојте, гази са анализатора, би са шиорите, ти зоме по целови с концентрација. Да, хедатком, а е карис садно од ханцвили графики целовиса, хедатком, ам концентрациям, хес убег и акција. А е кадалаха из Луари, акцери реки девацу, а из фазе, а разброс, ме бе са сотвус да прията си цвили смангазе, а га да бете бао, да, да, ахтуа бите дебанте трос, манга да бете да обе, само со тхнос BBMs, када джерпа, процеса шоров, хрена гледи кота хлодица на се порез от хоца. Рано ми се деба целовис концентрација. Раницо само уредността, на периодикан хтеба СТ изреда. Но могър се не под ВЛС танкат, ако атмосфероши целовис цмаро, али гравал перуване, ჩვენთუ ადამიანებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ამ ანთროპოლოგიურ ფაქტორს გაუსმენთ ხალხს, ეს არის უმთავრესად აი სხვადასხვა პროდუქტების ცმა, იქნება ეს ქვანახშირი, ნავთი, ბენზინი, დიზელი, გაზი, სხვადასხვა ნივთიერებების წარმოება და ასე შემდეგ. Այմ գրապեկզը կարգատ չանս ու սպատասվա ծարոս, սպատասվա ծիլի է ուտունիս ծեղովիս հայտքոր ավոտերմանաշի, կազտիս հայտքոր ավոտերմանաշի։ Դա համանգարիշ է ուղիանությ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  ამაში ადამიანი არჩევები და მისი კონცენტრაციის დაცემაში ის თავისი ბუნებრივად, ბუნებრივი მექანიზმების საშუალებით საწყის დონეს ამ 280 BPM-ს დაუბრუნდება დაახლოებით 1 საუკუნის მერე. მაგრამ ეს არის ყველაფერი თეორიული განგარიშება, ეს არის ფანტაზია, იმიტომ რომ ეს არ მოხდება, არც დროს ვერ მოხდება. Და ამიტომ დაშევებულ ფორმასო გაზდილ კონცენტრაციაში მოგვიწევს უკვე ბიზნესში ჩვენ ცხოვრება. მაგრამ მე ხა მინდა გადავიდეთ ცოტა პატარა გადახევა გავაკეთოთ და გადავიდე იმ საკითხზე, თუ რა პროცესები მართავენ კლიმატის გლობალურ დათბობას. რა უდევს ამას საფუძვლად? ეს არის ის, რომ მოსახლეობა გაიზარდა ბევრჯერ. Ეს არის ურბანიზაცია გაიზარდა. ურბანიზაციის განზრდა ნიშნავს საწარმოების და ტრანსპორტის უფრო მეტ მუშაობას, ვიდრე ეს არის სოფელში. ეს არის ინდუსტრიის განზრდა, ეს არის ენერგიის მოხმარების განზრდა, ენერგიის მოხმარება კი ამ ენერგო რესურსების გამრავლებას უწყობს ასევე ხელს და ყველაფერი ამის შემდეგ ხდება CO2-ის და სხვა გაზების ემისია ატმოსფეროში. Ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ სექტორების მიხედვით სამკურნალო გაზების
ծիրի տախոյպիտ զողակատ, կովենիցի սուրեպարդասարայուսվանացատ ստանդարդովի ծետրիրով ամարդատ տկեզ ճրեզ դրոս շվետությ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  Հեմիսիա ամգոտա ինձրդեպա հանցուկրով ատիս դրով։ Կիտխով իդեր էրդի խողությայորուս կոնցենտրացի եմ ամգովսկը կիտերով էր մեզ խանազերիսը։ Ամգոշտարով ծեղության էրդատ իզդեպա սխանազերից, դա իզգոզ ծանմոյիտիս տեն ուսկերիս պրոցես չի, ադամիան այլ այլոզոր է կպրիոց է տազերս, մատիքով ուրեմ էր թուլիա, դիտնը այսկերի տերկերի ասետի մազերի, դա մատիր ավոտենովածից տեղա։ Նիխա կատարուտեք իմ ունայբրը մեկանիզմիս Սիտան ատմոսմերոշի էներգիիս շեմոսվա, մեր ես արիս թյսեղա արեգուրիսա ատմոսմերոշ ես արիս ատմոսմերոշ շեմատնիանովա։ Ան շեմոսուվի էներգիաս խտեղա կարգով շեմատնիանով ատմոսմերոշի, դա գիտեր ես էներգիա այր ծրիեն մահիվատ, թե չէ շերկությությությությությ հաշերխետոտ, որոմ ոտեսաց նորմալ իրավոտենովիտ այրեգրելով անգոսմուշի կատես տրված կարգով լիսետ իրավոտենով որոմերից կանտով ասարոց խոսխած, ագրան կարգով ուսվաղտելուված, իրոմերից չեր ատմոսպերոշին, ատմոսպերոր թվելը։ Եխլա նուգելոն է այսյուն ատմոսպերոս կատքովա հայան մեկանիզմի սնշուարվետ այս ծուզիտա նեկատիվորի մորլումը առա ատմոսպերոս կատքովա մատի սնշորելիտ, մատի մետելիտ շեսացտեպելիան տեղատելի սիցոցքը սարսետովը։ Ագրան կաղափերստավիսի սկարիով, որ մերից ավնդա կատարի բետոզտով ադարճախտես։ Եխա ավսնատ մոլեկուլուրի մեկանիզմի ավսատքուրի� կոնոսած էրդզեր մենի ատոնգովի մա ամս, մաշին ես ես ավիս ծորոց ատգորից գազիք։ Ես ատոնգովի մեր այս սուստիկ, տոտեսաց էրդզեր մետիա, ամիտոն մազ է ինդրածիկը վրադիացիկ զմոգ մենելիս շերետ համդենի ատոմովիր մաշ է ձրեկարեկոս ատմոսպերոշի։ Ես իսետ ծիմրի է ծարմովիտ գեների, ամիտոն ծարմովիտ գինոտու ռացմետի այը կոնցենտրացի սատպովիս գազերիսա, անուրաց մետի ամատի մորեկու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 րեկ
те индикаторы глобалуры датвовиса. Амитан шведи арис ზრდის ტენდენციის მქონე და სამი კლებს, მაგალითად რა კლებულობს? კლებულობს ყინული ჩრდილოეთში, სამხრეთში, თებში, თოვლის სახით კლებულობს, პრიმავერის დნობა ხდება და ასე შემდეგ. რა მაგულობს? მაგულობს ოკეანის ტემპერატურა, მაგულობს ხმელეთის ტემპერატურა, მაგულობს ჰაი
Ještě jedna polus. Temperatura, okénně se tady vyzvědět na tulus na sebe. Pravdobitý ten je na Boha Jelisa. Ta troposféru jsou naši na sebe izdělba temperatura. Je spojela tedy reovrat chleba. Byla prostná byla ta osádky net na chleba troposé, který byl souhlasil na chleb zoba. Metla zoba na chleba zoba pěkně. Temperatura chlebu. Ta aj na chleba ta tesaris, teda mi cest temperatury s modeli, a ta svázová chodci s lidem, dobrý sakit. Marcena Sulace Javis Mocenovi, ta objeta z Chra Cedisna, sadat sa nemo o Sulac Šovis, temperatura 1 litru, 2 metri gradusy kratky. Jestli kafla, patiska sormus da Atida, objeta z Cane Cmate, cvierny intervalit, ta dolos, tyto cvierny intervalit, temperaturis, materis, tendencie, da fixiraturi, tel planetace. Ну, спойла пребли, там уамравы сма, литература уамравы сма, иллюстрация, но смос полотерц, пром атмосферном климате, дедамитис климате, и цвеба, асапс, клуба губи хасиэти, та из цвеба, ажманес тенденция с топовисакен, датковисакен, температуры сацелисакен. Ай, магалитат, смобили гахтару, ориента соли цели, იყო ყველა წინა წლებთან შედარებით ყველაზე ცხელი. რომ 2005 იყო მე უფრო ცხელი, რომ 2010 გახდა უფრო ცხელი, რომ 2012 წელი ყველა სხვა წინა ყველასთან და პლუს ყველა სხვა ცხელ წინა წლებთან შედარებით უფრო ცხელი იყო. და ბოლოს 1880 წლიდან მოყოლებული დღემდე 2014 წელი გახდა ყველაზე ცხელი. Ну, ეს ხოთანი და არმოდანენ კიდე უამრავ სხვა ლიტერატურაში შეგიძლიათ ამოვიკითხოთ. რას მიანიშნებს ეს რომ აქ უკვე ფლუქტუაციაზეც კი აღარ ლაპარაკი, ლაპარაკია სტაბილურ ნელა მატერიაზე. რას გამოიწვევს ეს ყველაფერი? ეს პირველი სკოლისა გამოიწვევს როგორც ეს ღინულის დნობას, ოკეანეების დონის აწევას, შეიცვლება დინებების მიმართულება ოკეანეების დინების. დინებები ზემოქმედებას ახდენს კლიმატზე და მაგალითად ჩრდილოეთში, სადაც კოლსტრიმის დინება შემოდის ბრიტანეთის კუნძულებთან და ჩრდილო ხმელეთის ჩრდილოეთ ნაწილებთან ევროპისა, იქ შეიცვლება აცილებს და ეს დინება აღარ არის ხო. ასევე ამ წყლის ზონის აწევას შეუძლია ძალიან დააწარმოს წყლისპირა ტერიტორიები, ზოგი ჩანაწერება, რომელთა სიმაღლე მაღალი და თქვენაი რუკაზე მოცემულებად, მაგალითად ქლორინის გარშემოვლა სიტუაცია შეიძლება მოხდეს 1 მეტრი წყლის აწევის შემთხვევაში. წითელი ფერი აჩვენებს მიწის დაკარგვას, აი მარტო ამ პროდუქტის შარჩი. და ეს სხვა შორის არ მოხდება მარტო ოკეანის სანაპიროებზე, რომელიც ხედავთ შიგნითა, ზედმეტყველების დაფარული არის ჭაობები და შეიძლება სხვა შორის შიგნით და დიდი ტერიტორიები დაიკარგოს უკვე კონტინენტურ ნაწილში შიგნით. Ну, ეს რა თქმა უნდა, ეს სურათი, ცოტა ფანტაზიის ნაყოფია, მაგრამ რამდენიმე მეტრით აწევის შემთხვევაში ესეც არის მოსალოდნელი და აი აქაც ნაჩვენები არის. აი ესეთი პატარა კუნძულები, მაგალითად არქიპელაგები, თუნდაც აი მაგარი მიწის კუნძულები, ესე შემდეგ, ესენი უამრავი ჩანაწერება და აღარიქმნება. Ну, მოიმატებს წყალდიდობები, მოიმატებს ქარიშხლების რაოდენობა. Შემდეგ კიდევ ორი საინტერესო, რომ ეს მოხდება სამყარო. სამყარო პირიქით დაცხება, დაშვება წყლები, იქნება წყლის ნაკლებობა, შემცირდება წყლების მარაგი, მოიმატებს ხანძრების რაოდენობა და გაუტანობების პროცესები,
ის შედეგადაც, სიმშრალის შედეგადაც, ეკოსისტემების ცვლილება მოხდება, ლანდშაფტების ცვლილება მოხდება. ყოველივე ეს, რა თქმა უნდა, იმოქმედებს ბიომრავალფეროვნებაზე, ანუ ცხოველებისა და მცენარეების მრავალფეროვნებაზე, რომლებიც რაც შეიცვლება. Рамат сахеловები გაქრებიან, რომელიც სახეობის პოპულაციები ზღვის შეცდება, ზოგიერთ სახეობებს ტერიტორიიდან გადაინაცვლებს მეორეზე, მეორედან პირველზე, ნიადაგის დეგრადაცია ხელშეუწყობს მოსავლიანობის შემცირებას, მოსავლიანობის შემცირება ის სახეობებს ჯერ და ძლიერად მესამე ეგრეთ წოდებული მესამე ქვეყნების ქვეყნებზე იქნება საკვების დეფიციტი. საკვების დეფიციტი გამოიწვევს სხვადასხვა კონფლიქტებს, სხვადასხვა ადამიანების მიგრაციას ერთი ადგილიდან ერთი ქვეყნიდან მეორეში, ძირითადად მესამე ქვეყნებიდან განვითარებული ქვეყნებისაკენ წავა ეს მიგრაცია და ასე შემდეგ. ცვლილებები მოხდება თუნდაც აიმ განვითარებულ ქვეყნებში, სანამ სამთვის ტურიზმია კარგად განვითარებული, თოვლის საფარი უკვე ან შეგვიძლია თვალყური ადევნო სამხრობით სამხრობო შეჯიბრებებს ძალიან ხშირად ხდება ხელოვნურ თოვლზე, როგორც სწრაფდაშვებაში, თედანდაშვებაში, ასევე თხილამურები ცილების სხვადასხვა სამხრობაში ხელოვნური თოვლის გამოყენება. სუბტანტენალი წყლის დეფიციტი დღეს უკვე იგრძნობა ბევრ ქვეყანაში და ეს გამძაფრდება. გახშირდება ბევრი დაავადება, ხელის ტემპერატურის აწევა ხელშეუწყობს სხვადასხვა მიკროორგანიზმების მომატებას, გადახურება მოხდება, გადახურება ვამბობ ადამიანებს თან დაკავშირებით, შორს რო აწავდეთ და სხვა მაგალითები არ მოვიხმოთ, აი თუნდაც გუში იყო უკვე ესეთი ახალ ამბებში, რომ ინდოეთში რამდენიმე დღის განმავლობაში არის 59 გრადუსი, 59 გრადუსი ჩრდილში ტემპერატურა. რაც ნიშნავს, რომ არა ჩრდილში შეიძლება იყოს 59-ის და 80-ის. ანუ მზეზე. და ინდოეთში ამ რამდენიმე დღის მანძილზე 1500-მდე ადამიანი უკვე დაიღუპა სწორედ ამ გადახურებით. ანუ გადახურებით პირდაპირ სიკვდილზე კი არ არის საუბარი, არამედ ეს იწვევს უამრავ სხვა დაავადების სხვა სიმპტომის გააქტიურებას, ვიღაცას ინფარქტი მოსდის, ვიღაცას ძნელა უწევს და ასე შემდეგ. ვიღაცა უწყობით და გამშრობით გვხვდება. Ну патогенების მოგროვებას ცხოველებზეც არის ახება, და მცენარეებზეც და ეს ყველაფერი იქნება სწორედ აი ამ საფუძველი იმისა, რომ გახშირდება სოციალურ-პოლიტიკური უარყოფითი მოვლენები. მასობრივი შიშები შეიძლება ჩამოვარდეს, ამრაც იქნებოს ომები ერთმანეთთან, ნუ ესეთი მესამე ქვეყნების შემთხვევაში და ლოკალური კონფლიქტები. და როგორც ვითხარით უკვე, მიგრაციის დიდი წყალობა სწორედ არის მოვლენები. აი ამ სურათზე გვაქვს ტერიტორიები მნიშვნელი დედამიწის, სადაც სულ სამი ფერი, ცისფერი, ბეწვი, ვარდისფერი, სადაც სწორედ თავისუფლების გახშირება არის მოსალოდნელი, სადაც გაუდაბნოება და სიმშრალის მატება არის და სადაც დათბობა არის მოსალოდნელი. როგორც ხედავთ, ეს ყველაფერი მოიცავს დიდ ტერიტორიებს და მოიცავს ყველაფერს. არც ერთი კონტინენტი გამონაკლისი არ არის. აქვე პროგნოზი არის მოცემული ხმელეთის კარგვის, ან ციტერი ნიშნავს ხმელეთის კარგვას, დაუსახლებელი ტერიტორიების ფერი გახლავთ აქ ყავის ფერი, ნუ აქვე მოცემული არის ტყის აღდგენის პოტენციური ადგილები, ნუ გავიგვირდებათ და იქ დაახლოებით სახალის ტერიტორიაზე იქაც შეიძლება ეს მოხდეს, ავსტრალიის დასავლეთში შეიძლება ეს მოხდეს. გეოთერმული ენერგიით მდიდარი ადგილები არის დაახლოებით აი ახლა ჩინეთის ტერიტორიაზე, ხოლო მზის ენერგიით მდიდარი ადგილები, ანუ მზის ენერგიის გამოყენება, სადაც შეიძლება მომავალში აქტიურად მოხდეს,
sind zwar nicht sehr viele Leute, die das anmischen. Ich habe jetzt gerade was gesagt, Atmosphäre ist da auch gerne sehr dabei, die Temperatur eben, ist nicht mehr, wo es nachher. Es ist Tendenz, ja, ganz einfach, wenn ich spiele, jetzt nachher aus der Lösche, dann kann man gut hier. Amas, amove periodo, dai, tu capi di averti in studio, ma abbiamo accendo lo zero di sconcentrazione movimentata, e sopra il movimento Čanši i Zleva, atmosfera Čice, lo sconcentrazione di Zlidas, da, eski, rogut, sami, misi, mole, povore, mekanizme, bih nahet, eski, izuz, temperaturis, materas. Ta, zelo, isi, sanske, zgonende, tavi, si, puno, privat, tamanski, de, Pevně vodaště děte dál, pojďte na svícerí, tam pojďte vodaště děte dál, dál on ty nerobce, ty vyšnovování, dál na nový trost, kde se vyskupí daskná radka, celou vůbec ta spása, kdo by zkazali s těmi si zahrat u všecko, tak vše je zvěba do šenci, tak vše je zvěba do chtěba dál, že jsme do svou konvenci, jak jsme šel od svou, do svou kerovat, jsme dramatla paralia, seriózní kardinálu, cvůli, zda je z kardinálu, cvůli, dál vše je zvěbený, Ամինց ուներիակ ամեպոսը մեկատորուզ են ուգմենտիպիս գաղծելիվա բոյլա գամոտինարի շետիպիս կատարստին է պետտա, ամաս հատաստորուս ու ամգավիս պատասկան ոտերիվով են սկարպիլի է մամավալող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 
стати процентово. Екосистемите ајтпат, овие градуси номатеба, температура се сабили си меднаглеви риски, меднаглеви. Макро промети номатеба, има мали риски. Екстремалу амидзе, есарис, мавали нишнодовани срда, екнеба, екстремалури амидеви се че тогаши по ови сами градуси метати мои мате. Зна се че не територија за економика, за екологија, за да, ще целодите, ще обцелодим процесът и цялкови смуцен. Ано, ако там гамо десети шедеги, изто, а се у шедегот да у аэропорт, тези процеси арчаеве, стери и там аз екнеба шедеги. Шедеги екнеба има санцу, ама се това мамали донис антропогенური ზემოქმედება გარემოზე დაწყებული სხვადასხვა გამონაბოლქვებიდან დღეების ჭრით და ეკონცენტრულია კანტის ცნობილი ციტატაც, რომ ჩვენ იგივეს უკეთებთ დღეებს, როგორც რასაც დღეებს უკეთებთ, ეს საკისებური ანალოგია იმისა, თუ რასაც ერთმანეთს და საკუთარ თავს ვეცდებით, როგორც ვეცდებით ერთმანეთს და საკუთარ თავს. ეხლა ამგვარად ეს გლობალური დათბობის ანთროპოგენური თეორიის უმთავრესი წანამდგრელი, ჩვენ რომ მოკლედ შევაჯაროთ, არის ორი: იზრდება ტემპერატურა, ამდულობს CO2-ის კონცენტრაცია. ამ ფაქტორებს ერთმანეთს უკავშირებენ და ერთ და ასხმიან, რომ კლიმატის გლობალური დათბობა არის ანთროპოგენური. Кერძო, იზრდება ატმოსფეროში CO2-ის კონცენტრაცია, ახეთქა მექანიზმები, როგორ ხდება ესა, და რაც იწვევს ტემპერატურის გლობალური მასშტაბით მატერიას. Амазе сочурис Элгори ворти вице-президенти Клинтонის დროს ამერიკის იმას შეხვდა ფილმი და მიიღო მასში ნობელის პრემია, ამასე წოდებული სამთავრობო აქვს ამ ფილმის უხერხული სიმართლე და ამ ერთი კადრიერი მოდანები ეკრანზე მისი ფილმიდან, სადაც ასაბუთებს ანთროპოგენური დათბობის ნეგატიურ ეფექტებს. Მაგრამ ჩვენ გავსვათ ესეთი კითხვა, იმიტომ რომ მეცნიერებაში ესე უაპერაციო დრაივის მიიღება ცოტა რთული, უნდა ყველაფერს შეხედო, ეჭვის კვალიტეტი და იყოს განსაკუთრებული პასუხი გარკვეულ შეკითხვებზე. რაც უნდა მიუძღვის ადამიანს კლიმატის მიმდინარე დათბობაში? აქვს კი ადამიანს სერიოზული წვლილი ამაში. და მართალია ის, რასაც გვეუბნებიან, თუ არა? Იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, არ გვახსოვს, მაგრამ ვიცით, რომ პლანეტის ისტორიაში იყო პერიოდი, როცა სამჯერ მეტი CO2 იყო, ვიდრე ახლა.
ათ ჩერმეტი ცელო ციფრ უფრო ეხლა და კიდე ასე უფრო მეტი ცელო ციფრ უფრო ეხლა. მაგრამ არ განადგურებულა და არ დაქცეულა ეს პლანეტა. აი ეს სწორედ იმ იურული პერიოდი, მეზოზოური ხანა, უფრო ადრე კიდე უფრო მეტი იყო ეს ცელოები, იმიტომ რომ კატო ვულკანების აქტივობა იყო ძალიან დიდი და ერთ-ერთი მთავარი წყალობები ცელოების განყოფის არ იყო ისე. მაშინ გამოდა ადამიანი საერთოდ არ იყო. მაშ და შუაში ადამიანის მიერ გამოწვეული კლიმატის გლობალური დათბობა, რასაც CO2-ის კონცენტრაციის ზრდა უდევს საფუძვლად. თუკი ეს ასე მართლა იყო და არადა იყო, CO2-ის კონცენტრაცია უფრო მეტი იყო. თუკი გადავხედავთ ჩვენ დედამიწის წარსულს, წარსული ეპოქების კლიმატს, ვნახავთ, რომ კლიმატი მუდმივად იცვლებოდა, ეკონცენტრაცია საკმაოდ ჩვენთან ახლოვდებარე კლიმატი, მაგალითად ეს არის გასასვლელი პერიოდი დიდი გამყინვარებისა, რომელიც 12000 წელიწადს წინ გასულდა და შემდეგ მომდევნო მონაცემები ნაცვლების და გათბობის პერიოდები მეტი ნაკლები ინტენსივობით და ხანგრძლივობით. აი უკანასკნელი ეს იყო მცირე ფენურის ხანა. დაახლოებით 700-850 წლის წინ. კლიმატის პერიოდული ცვლა ზოგჯერ იყო რადიკალური, ზოგჯერ იყო არარადიკალური, უმნიშვნელო, მაგრამ ყოველდღიურ ცვლილებას პლანეტა თავისუფლად უძღვნა. მაშინ რატო ვერ უნდა გაუწევოს ეხლა? რა ხდება ეხლა ისეთი, რომელიც არის უფრო საშიში, ვიდრე თქვა იყო 1500 იქნება, 800 იქნება, 800 წლის წინ რა ხდება ამისთან. ის რომ ადრე იყო ხდებოდა სხვადასხვა ცვლილებები კლიმატში, ჰქონდა წელიწადში რამდენიმე სურათი და გრაფიკურად გამოხატავდა, მაგალითად ტემზაზე ლონდონში შესაძლებლობით შესაძლებელი იყო ციგურაობა მეორეთან ციგურებით და ამისი გრაფიკურადიც არსებობს, ამისი სურათებიც არსებობს, იყინებოდა ამას მდინარე, დღეს აღარ იყინება. ანუ უფრო თბილად ეს, მაგრამ აღარ ესე იყო. არის კიდე სხვა მონაცემებიც, რომ მაგალითად იგივე ლონდონში ზოგიერთ ქუჩას ჰქვია მაგალითად რუინის ქუჩა, რუინის მოედანი. იმიტომ რომ იქ კულტურაც იყო, ხა შოტლანდიაშიც შეიძლება იყოს თქვა ბაზი. ანუ მაშინ უფრო თბილოდა და ამისი რაღაცეები, მაჩვენებლები მაშინაც არსებობდნენ. მაშინ რატომ არის დღეს ამ ფერდი პანიკა? და რატომ ედება მსხვილებში ბრალი ადამიანს? კერძოდ ინდუსტრიას, როდესაც ადამიანი ამეთავებს. და თუ ცვლის ეს ინდუსტრია ჩვენ კლიმატს, რამდენად ცვლის? იმიტომ რომ ადამიანის მიერ გამოწვეული გლობალური დათბობის თეორიის თანახმად, ინდუსტრია ინდუსტრიის და ისოს ტემპერატურის გაზრდას. მაგრამ ხდება კი ეს ასე და არის მიმართებული ეს თეორია. ჩვენ ახლა უნდა მეორე კუთხე შევხედოთ ამას. პირველი ნაწილი ლექციისა მიეწონა ერთ კუთხეს, ახლა მეორე. მეოცე საუკუნის დასაწყისში გაძლიერება ევროპის მხოლოდ რამდენიმე წამყვან ქვეყანაში იყო განვითარებული. და თანაც მისი დონე იყო დაბალი. საუბრობ მეოცე საუკუნის 1900-იანი წლების დასაწყისში. და თანაც იყო შეუდარებლად დაბალი, ვიდრე არის დღეს. ამასთან ის მნიშვნელოვნად იყო შეფერხებული პირველი მსოფლიო ომით და ეკონომიკური დეპრესიით და რეცესიით. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ვითარება შეიცვალა, ანუ 45 წლის მერე. წარმოება ძალიან განვითარდა და მსოფლიო ბაზარი მოიცვა მთლიანად. ისტორიკოსები ამ პერიოდს ომის შემდგომ ეკონომიკურ ბუმს უწოდებენ. და შეუდაროდ ეს ომი ვითარება იმ დროის ტემპერატურას. ანუ ეს რაც იყო ეს ომიც, ზოგი ადამიანი ცოცხალიები დღესაც, რომელიც მოესწრო ამ პერიოდს, ხო? შევაბეროთ ახლა ეს. და ეგო გრაფიკი ტემპერატურის. ანუ აი გვარდის პერიფერი მოცემული, სწორედ 1840 წლიდან 80 წლამდე
პერიოდი, როდესაც ეკონომიკური ბუმი პოტენციალურად ხდება ევროპაში გასდია. Და რას მაქვს ამგი? რას ხედავთ? ხედავთ ერთ ძალიან საინტერესო მოვლენას, იმ დროს, როცა 19 საუკუნის შუა პერიოდში შედარებით ტემპერატურა 5-5 გრადუსით მოემართა, მაგრამ ეს დათბობა დაიწყო ბევრად უფრო ადრე. აი ამას, აი გრაფიკის ამ დონეს თუ შევადარებთ, 5 გრადუსით არის მომატებული ნახევარი. მაგრამ ამან დაიწყო უფრო ადრე. ადრე დაიწყო, ვიდრე პირველი ავტომობილები იყო საერთოდ გამოშვებული. Да, правда, да, исходит экономика, да, исходит на атмосферу. Меоре помнис софтеомис შემდეგ температура пикит, да, исходит на атмосферу. А вы хотите там графикце хас, რომელიც აშკარა დაშვება პერიოდით. Да, да, исходит на атмосферу 2, 3, 4, 5 წელს განმავლობაში, არამედ საკმაოდ ხანგრძლივად 1975 წლამდე. Всеки аргивиакс уку пропорцию дамокидებულებას ესე გამოდის. როცა CO2-ის კონცენტრაცია სწრაფად და მნიშვნელოვნად მატულობდა ინდუსტრიულ პერიოდში, მაშინ ტემპერატურა ეცემოდა. ხო, ჰაერის ტემპერატურა მაშინ მატულობდა, როცა ინდუსტრია განვითარებული არ იყო. მაგრამ მეორე მხრივ ეს გრაფიკის ეს ნაწილიც არ დაგავიწყდეს. ეხლა განვითარებულია ინდუსტრია და ტემპერატურა ზრდის. ანუ მარტივი მხრივ არ შევხედოთ. ამიტომ ყველაფერი ამის განხორციელებით არ შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ CO2-ის კონცენტრაცია და ტემპერატურა პარალელურად მატულობდა. ჩვენ ნახეთ ამ სურათზე, რომ მისი მომატება პარალელურად არ ხდება. რაღაცა დროის დიდ ერთეულში კი, მაგრამ თუ წლებით გავყვებით და 10 წლებით, მაშინ არ ხდება პარალელურად. მეორე მხრივ ტემპერატურა მნიშვნელოვნად 40 წლამდე მატულობდა, მაგრამ ამავე პერიოდში ეკონომიკის რეცესიის და ომების გამო CO2-ის კონცენტრაცია არ იყო მაღალი. აი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაიწყო ინდუსტრიული ბუმი, გაიზარდა მრეწველობა და ატმოსფეროში CO2-ის კონცენტრაცია, მაგრამ გლობალურად ტემპერატურა დაეცა და შედარებით აცივდა. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ფაქტები არ ადასტურებენ თეორიას ადამიანის მიერ გამოწვეული კლიმატის გლობალური დათბობის შესახებ. ეს ესე რომ შეხვდება ფაქტები. აი, გაქვთ მოცემული ძალიან ცნობილი ჟურნალის ორი გარეკანი. ერთი არის 77 წლის და მას აწერია, რომ როგორ გაუძლოთ რუსთავიდან გამყინვარებას. მეორე არის 2006 წლის და აწერია, როგორ შევება მოსავლენების სიცხისადმი. და ეს ორი მოვლენა ერთმანეთთან ძალიან დროის თვალსაზრისით ძალიან ახლოს არის 77 და 2006 წელი. და ამავე დროს არ დაგავიწყდეს არის გრაფიკი, დიახ, 77 წელს ტემპერატურა ეცემოდა. აი 77 წელი და ახლოვით აქვს. და უფრო ადამიანი შეშფოთებული, რომ ტემპერატურა ეცემოდა, აცილების პერიოდი იწყება. ეხლა პირიქით, აცილების დათბობის პერიოდი იწყება. ხო, ისევ დავუბრუნდეთ ცოტა სხვა საკითხს. და ნახოთ ატმოსფეროს შემადგენლობა. სადაც CO2 მხოლოდ მცირე ნაწილს შეადგენს. 0.03% ცოტა მეტი. ასეთი მცირე ძილს როგორ შეუძლია ატმოსფეროს ტემპერატურაზე რადიკალური ზემოქმედება? კი, CO2 არის სათბურის გაზი, მაგრამ სათბურის გაზებიც ჯამურად ყველა გაზებო ალბათ ბუნებრივიც, სათბურის ბუნებრივიც და ხელოვნურიც, ხო? ჯამურად ისინი არ შეადგენენ დიდ ძილს საერთო მოცულობაში. და სათბურის გაზები სწორედ წელიწადები ფერითაკი აქვს მოცემული და შეგიძლიათ ნახოთ რა პატარა კონცენტრაცია შეიძლება თუნდაც იგივე აზოტი არის 78, ხო? და ამის 80% აზოტია. არ დაგვაქვს
ეს კიდევ ერთი გარემოება, რაც შეიძლება თანაბრად საუბარი, რომ საფულის გაზეთ შორის ყველაზე მთავარი არის წყლის ორთქლი. ან შორი ო. იმიტომ რომ ამასა არ აქვს ერთი ატომური ფორმა, რომელიც არის პარაბოლატონ შორის. ის მისი წილი არის 95%. ხოლო CO2-ის წილი 3.5%-ზე უნდა მეტი, სხვა საფულის გაზების ერთი მთელი დასამი და ორივე ერთად 4%-საც კიდევ შეადგენს საერთო საფულის გაზების. ანუ საფულის გაზების საუბარი როა CO2-ზე კი არ უნდა ნამოხდეს ყურადღება. არამედ ყურადღება უნდა ნამოხდეს წყლის ორთქლზე. იმიტომ რომ 95%-ი არის. ხოდაი ამ ფილმში ცნობილად ჩვენ ზემოთ ვისაუბრეთ. დამყარებულია ეს იგი ერთ მნიშვნელოვან საბუთზე, კერძოდ აი ამ ანტარქტიდის ყინულის გახლებაზე და მიღებულ ინფორმაციაზე ეგ ყინულისგან, ყინულიდან წარსული ეპოქების კლიმატის შესახებ. ამტკიცებენ, რომ ტემპერატურასა და CO2-ის კონცენტრაციას შორის არის აშკარა კორელაცია და თუ CO2-ის კონცენტრაცია გაიზრდება, მოიმატებს ტემპერატურას. და აღნიშნავენ, რომ დაგვიდებულებ CO2-სა და ტემპერატურას შორის არის რთული, მაგრამ ეს სირთულე რა შემოიხატება, ამაზე ფილმში არ არის საუბარი. სამაგიეროდ საუბარია მეორე ფილმში, რომლის სახელწოდება არის დიდი თბილი კლიმატის დათბობის შესახებ. და ეს ორივე ფილმი თავისუფლად შეიძლება მოიძიოთ ინტერნეტში და ორივეს უყურებთ. ერთი არის დაახლოებით 40 წუთი ცოტა მეტი და მეორე დაახლოებით 25 წუთი. წარსულ ეპოქების კლიმატისა და კონსტრუქციისას ნათელი გახდა, რომ ტემპერატურა ზრდა, CO2-ის ზრდა, რვაასი წლით უსწრებს წელი. ანუ სურათი, სადაც არის ნაჩვენები, რომ ჯერ ტემპერატურები იზრდება, აი გაიზარდა ტემპერატურა, CO2-ის კონცენტრაცია მერე მოიზარდა. გაიზარდა ტემპერატურა, კონცენტრაცია მერე გაიზარდა. გაიზარდა ჯერ ტემპერატურა და მერე კონცენტრაცია. აი ძალიან თვალში აშკარად თვალში საცემი განსხვავება არის ამ გრაფიკებს შორის. აქედან გამომდინარეობს გასხმა CO2 არ არის დათბობის მიზეზი. პირიქით შეგვიძლია ვთქვა, რომ CO2-იანი პროდუქტი ტემპერატურის ზრდისა და ტემპერატურის ზრდა, სადაც CO2 არამედ რაღაცა სხვა პროცესი უდევს საფუძვლად. რა წყაროები არსებობს ატმოსფეროში CO2-ის მადებისა? ეს ვიცით, არის ორი ძირითადი ბუნებრივი და ანთროპოგენური. ჩამოთვალოთ რა არის ბუნებრივი. ბუნებრივი არის აი ეს ხმელეთის და ხმელეთის მცენარეულობა, როგორც ცოცხალი და სახმარი, ვულკანები, მიკროორგანიზმები, ნიადაგი, ოკეანე, წყლის ცხოველები, ფიტოპლანქტონი, ზოოპლანქტონი, წყალმცენარეები, რა არის ანთროპოგენური. ეს არის ყველა სახის გაწევას ვთქვით, რომ ტრანსპორტიდან დაწყებული და დამთავრებული თუკნებად აი კონდიციონერებით და დამთავრებული მაცივებით და იგივე ფრეონი, რომელიც აცივებს ამას, ის არის ატმოსფეროს გაზი, რომელიც არ არის ბუნებრივი, ხელოვნური და არის მერე იფხვევა ატმოსფეროში და ემატება იმ გაზებს. ამათი ჯამი ბუნებრივისა არის წელიწადში 750.5 გიგატონა. წელიწადში. ბუნებრივის ჯამი. და ჯამი ყველა ანთროპოგენური არის 6.5. ეს ხომ ახლა სასწავლზე რომ დავუყოთ 6.5 და 753, საერთოდ შეუდარებელი სიდიდეებია. ხო? და ისმება კითხვა, როგორ შეიძლება ახლა სასწავლო 6.5-მა იმ სიტუაციაში, სადაც სხვა წყაროებიდან 750 მოდის, რაიმე გავლენა მოახდინოს. იმიტომ რომ ამათი ჯამი სულ არის 750, ხო? და ეხაც ამ გრაფიკზე ვხედავთ, მწვანე ფერით, რა ცილი არის ანთროპოგენური CO2-ის ცილი გლობალურ CO2-ში, მაგრამ CO2-ის ფესოლობა, არა წყლის ორგანიზმზე. აი ერთ აქტრი ესეთი სიტუაცია. დიახ, ცოტა არის CO2,
ანთროპოგენური ემისიის შედეგად მიღებული. მაგრამ ბუნებრივი წყაროების მიერ ხდება განეიტრალება საკუთარივე შექმნილი CO2-ისა. ეს არის შექმნილი ქვეყნები საბევრობის ესენი. ეს არის განეიტრალება. ხმელეთ ყველაფერთან ერთად 429 გიგატონას წარმოქმნის, მაგრამ 459-ს ანეიტრალებს. რაც უფრო მეტ ხეს მოუჭერთ, უფრო ნაკლებს გაანეიტრალებს. მსოფლიო ოკეანის 324-ს წარმოქმნის და 338-ს ანეიტრალებს. ადამიანი თავის 6 ნახევრით აი ამ არითმეტიკაში ჯერ ჩდება, მაგრამ არის ზღვარზე. თუ ამან აი ეს ციფრი ძალიან გაიზარდა, თუ ძალიან გაიზარდა. მაშინ ბალანსი დაიღობა, უკვე რჩება ნარჩენი, რომელსაც ბუნება ვერ გაანეიტრალებს. და თუ ეს მწვანე საფარით შემცირდა, მითონ ეს ვერ გაანეიტრალებს. იმიტომ რომ უნდა მოიცავს ეს მწვანე ფოტონი, იმიტომ კი არა, რომ ცელული ჯამს და ჩვენის პრობლემა გულს ნასა. აი იმიტომ რომ ჩვეულებრივად ის სუნთქავს როგორც ადამიანის სულ, დღესაც უნდა დავითას, უბრალოდ დღეს განმავლობაში ფოტოსინთეზის გამო მეტი CO2 მოიხმარება, ვიდრე იმავე პერიოდში იგივე ფოთლის მიერ ამოსუნთქული CO2 გამოდის იგივე ბაგეებიდან გარეთ. ეს ბალანსი არის ფოტოსინთეზისგან გადახრილი. დღეს კლიმატის თანამედროვე დათბობა დაიწყო უფრო ადრე, ვიდრე ადამიანები ავტომობილების საფარებას დაიწყებდნენ. ეს ჩვენ ნახეთ გრაფიკზე და ამ შეჭრის შედანა ცნელი იქნება. დამთავრების ეს რგა მოხდა სწორედ აი ამ ინდუსტრიულ რევოლუციამდე პერიოდში, 1980-ის წლამდე. ამის მიზეზი გაყოფილია CO2. მაგრამ ხო მოხდა ეს, ესე იგი მიზეზი თუ არ ხდება, მაშინ რაღაცა სხვა მიზეზი უნდა იყოს ამის. ფაქტებით მტკიცდება, რომ ამის მიზეზი დღევანდელი ცნობილი ფაქტებით, თუმცა მეცნიერო ამის მიზეზი ის არის მზე. მაგრამ მზის ფაქტორი როგორ მუშაობს და როგორ მოქმედებს, ახლა მოკლედ უნდა შევეხოთ ამასაც. ჩვენ ვიცით, რომ მზეზე არის ლაგები, რომელიც შეგვიძლია დავინახოთ სპეციალური ხელსაწყოების საშუალებით. ეს ლაქები ზოგჯერ ბევრი, ამ ძალზე ზოგჯერ ცოტაა. რაც უფრო მეტი, ასეთი ლაქები უფრო თბილია კლიმატი დედამიწაზე. თავად ეს ორი გრაფიკი და ერთი მიიღეს. და მაგალითად ცივი გამყინვარების პერიოდში, ესე იგი ჩვენ ნახეთ სურათზე 800 წელს წინ, აი მაშინ ლაქები იქნებოდა მცირე სწორედაც. ეხლა ჩვენ ეს ორი გრაფიკი მინდა, რომ ერთი დასულაზე არსებული ორი გრაფიკი ვნახოთ. ლურჯი აღნიშნავს ტემპერატურას და წითელი მზეზე ლაქების რაოდენობას. ძალიან დიდი ამსტიფნის აბსოლუტური თანხმები. მსგავსი შედეგი არის, თუ თვალს გადავაურებთ უფრო ხანგრძლივ პერიოდს, 1550-დან თქვა 2000 წლამდე. და ეს ორი გრაფიკიც ერთმანეთს კარგად ემთხვევა. ეხლა უფრო ჩავმოვდეთ და როგორ ხდება ეს მზის გავლენა. კოსმოსიდან დედამიწისკენ სულ ყოველთვის მოდის გამოსხივება, რომელსაც კოსმოსური გამოსხივება ეწოდება. ეს გამოსხივება არის ახალი ვარსკვლავების აფეთქების შედეგად გამოსხივებული და მუდმივია, მეტნაკლები ინტენსიურობით. აი ეს ინტენსიურობა არ არის ყოველთვის ერთი და იგივე. ზოგჯერ მეტია, ზოგჯერ ნაკლები. ის ცვალებადობს. რაზეა დამოკიდებული ეს ცვალებადობა? ატმოსფეროს ტემპერატურა, კოსმოსური გამოსხივების ინტენსიურობა აღმოჩნდა, რომ ერთმანეთთან მჭიდროდ კორელირებს. როდესაც მატულობს გამოსხივების ინტენსივობა, იზრდება ატმოსფეროს ტემპერატურა. და მაშინ დედამიწაზე გლობალური დათბობის პერიოდია. როდესაც კლებულობს გამოსხივების ინტენსივობა, მაშინ დედამიწაზე აცივების პერიოდია. აქ ამ სურათზე ეს ორი გრაფიკიც ყვითელი და ცისფერი ხაზები
ընդհանրապես։ Խորհրդանշեցի անաստանից ձերը միսի ակտիվობած ես, որտեսաց ձեզը ակտիվობა դաբանիա, անո այն պլազմես կամոտքորս նախտեղա դա էներգիս, անո լակերուս կաղտերուման ծիրիա։ Մաշին կալակտիկորը կամոսխելուս ինտենսիրով արի ոմատելուկի։ Դա ինչ ընտխոված է, որտեսաց ձեզը ակտիվობა մատողովս, անո լակերուս կաղտերուման դիդիա, իս մոգմելուս կալակտիկոր կամոսխելուս է, դա մաշին անցերևս կալակտիկոր կամոսխելուս ինտենսիրովված դետամիցս, դեմ մոմարդուս դետամիցս ակեն։ Այդ հետոր Կալակտիկոր կամոսխելուս շենցիրովված դա միցոս կլիմատիս գլոբալոց ուղելուս։ Դա եղբ մախոտ հրամեկանիսմերի խտեղը ես ուղելուս։ Ամպրոցեսի ակտիվորատ մանածելով զղովլի ենովը, տատինդան որոտեսաց կոսմոսում է կամոսխելուվա իզղտեղա, անումսիս ակտիվովա շենցիրովլիա, տեմպերատուրը կլետուլովս, ռանգան կամոսխելուվիս շետեկատ մետից մանույորդգտեղով իրիտիտ մեղորը նարելատ։ Հոտեսաց կոսմոսում է գամոսխելուվան ծիտնելա, անու ակտիվում եմզեզելակերի, նակլելեց պարի որտգտելա, ոգի են հետիտան, նակլելի ախովլի անովա, մետի էներգի է շեմովիս դետանիցած է, հուբլեն կտավեսխել, կոնտրոլեր դեպա կալակտիկորի կամոսխելու, թխոլու կալակտիկորի կամոսխելու կամ ձիտը։ Այս վիտոն մարդերի ամուսոն ոսոտոշի զանիանք թուլի ճանչույի արիս, եղ տեմպերատորա� շենտեկ ամիսը տավուսկր տեմպերատորիս դա ամսիս ակտիվովազի այս դամոգիտեպուլի, դա այս դամոգիտեպուլի պա աշկարատ արիկ առկատ կամոխատորը, չույն սորուսուրած շերից մերթմանից մի վատոտ, նորվեղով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 
Bundesland öğretmenin skarda temsil olur. Alıyız, rekam etkul hadımiyen ta nahi var zemez, şiir aroglu madis süleba, arı adamiyen ismiye, ismin provoksiyle olur. Tavisi satmayan olur, da zorlu da Moskva'ya man-made global change, ve sözü zorlu da antropologin olur, klimatisatörü olur, süleba. 29% միանչնիա ռոմես արդյունաբերական պրոբլեմն է զոգերի ցանկացած սոցիալիզմը զոգերի զոգերի ցանկացած ճանապարհելուի ազգի ամիսի շեշտը ամիսի դասոց ծրագիրը ամբողջ մենեջմենտը շեշտը շեշտը դասոց դուրսած ֆիտնես հաբս Şehzade Mustafa Baba, Şehzade Mustafa Baba. Şehzade. Ես ձեր մոտ գնում եմ դա ախորը։ Բայց ես մարքեթինգ
Ganzo meti alakeli zeze, metis aire klaus. Dabu aire klaus metis. Hom, tzpelis aot kreba chteba nagde. Am nagdevi energie shemotis te danica zeze, hanu meti aire kreba. Tzpelis aot kreba chteba nagleba. Შესაბამისად, ამის პრობლემა ხდება, პრობლემის ნამდვილ პრევერ მოცულობა რაოდენობა ნაკლებია და ამიტომ არის აცილების პერიოდი და არის პირიქით. როცა სეზონარობა დაბალია, ან შეხდება პირიქით სიტუაცია. ეს არის მეორე თანამედროვე ჩვენს ფიზიკოსები და ფიზიკოსები მეცნიერული მიდგომა, აქ არ არის საუბარი სწორედ ადამიანის. ადამიანს აქვს თავისი პრაგი ყველაფერში. ადამიანს შეუძლია ის ბალანსი დაარღვიოს, რადგანაც იყოს საუბარი ერთ-ერთ სურათზე. ადამიანს სხვა ანთროპოგენული ზემოქმედებით განსაკუთრებით სამკუთხედია, როდესაც მკვეთრი ცვლილება არის კლიმატის ან მინუსისაკენ ან პლუსისკენ. ანაცირებისკენ ამბობდა და მაშინ ძლიერი ანთროპოგენური ზემოქმედება. აი ეს გაცილებით უფრო რთულია ამისი გადატანა და უშოთ ცოცხალი ორგანიზმებისთვის, ვიდრე ანთროპოგენური ზემოქმედება, რომ იყოს შემცირებული. ხო, და კიდევ ერთი მომენტი არის, რომელზედაც ახლა ალბათ ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ ერთი მომენტია, თქვენ ყველას გავსურთ, რა ხდებოდა სექტემბრის ბოლოდან ოქტომბერში 2014 წლის. ნებისმიერი ტელეპროგრამა, ნებისმიერი გაზეთი, ინტერნეტი გადავსებული იყო ცნობებით ებოლას შესახებ. აი ახლა ქვეყანაში ქეთქა, აი ახლა ის მეტი გამოკვდა, აი ახლა ეს ამას დაემართა, ეს ტელეპროგრამები დამოკეს, ეს აეროპორტი გაკეთეს და ხომ გავსურთ, ეს იყო ზუსტად ერთი თვე. ნოემბრის მეორე ნახევრიდან ებოლას შესახებ ერთი ინფორმაცია თუც ვინმე საქმე გაუღია, არ არის. იმიტომ რომ უცხო მაშინ იყო რაღაც აქტუალური, მერე გახდა არააქტუალური. ეს ახლა ებოლასთან შედარებით კლიმატი არის, ნუ რაღაც როგორც სიდიდე დედამიწის და ჭიანჭველის ადგილეთი თანაფარდობა და რა თქმა უნდა ეს უფრო მნიშვნელოვანი და ეს სულ უდმივად არის. უდმივად ამაზე საუბარი არის. ზოგჯერ სწორი მხრიდან, ზოგჯერ არასწორი მხრიდან, ზოგჯერ ესე ზოგჯერის, მაგრამ ეს უკვე სხვა მოვლენებთან, როგორც საქმეთან, სხვა საკითხებთან. როგორც გავიგეთ, რამდენადაც მეტია ეს კოსმოსური გამოსხივება, მეტად ამ უფრო მეტად ხდება წყალი. ტემპერატურაც მეტი უნდა იყოს. ორ წყალი აუყოფს. ხო, აუყოფდება წყალი და მე ვუბლები აღავშობებ. ჩვენ სულ მე გათავეს. ბატონო? ვერ აცხადებ. ანუ ზედები როცა არის სემაფორო, ეს ოთხლებს ორ ხელს ყო არის. ანუ კი თება მაშინ სიტება ორგანიზაცია. როცა უბლები ბევრია, მაშინ არის გლობალური, ეს არ ნიშნავს, რომ თევდე და მიწაზე მოხდება. ამას მე გლობალური აცილების პერიოდი. გლობალური აცილების პერიოდში სამდაც ცხელა ზოგად მიღოს ისევე, როგორც დღეს გლობალური დათბობის პერიოდში სამბალს ცივა. ისე შეიძლება იყოს. ტემპერატურები სამბალს იწევა, სამბალს ქვევით მიდის. ნამიქების განაწილებები ძალიან არათანაბარი იმრავლება. რო იყო ცნობილი, რომ ესეთი ნამიქები გვაქვს ადროსადი, პიკი ნამიქების ამდენი მილიმეტრი, ეს ყველაფერი იმრავლება. ან გლობალური აცილების, ან გლობალური დათბობის დროს. მზის აქტივობა ხელს უშლის გალაქტიკური გამოსხივების შემოღწევას ატმოსფეროში. ეს მე რახან ხელს უშლის. ამიტომ ნაკლები გალაქტიკური გამოსხივება შემოდის. ნაკლები ენერგია შემოსული ნაკლებ წყალს აორთქლებს. ამიტომ უფრო ცხელა.
Ik cenaris mozdravo ari 10 metri 25
ცერეცაში სისტრატ. ანუ აქედან თქვენ და 25 ცერეცაში მივან ცენარი. ხოლო ამიტომ კრიმარის ასე მოძრაობა გაცილებით უფრო სწრაფი გამოდის. ამიტომ მას არ შესწევს უნარი აეწყოს კრიმარის მოძრაობაზე და გახდეს ამ კრიმარის ცერეცი, იმიტომ რომ რატომ ჭირდება ამას კრიმარი. იმიტომ რომ ის იკვებება კრიმარის ნადნობის წყლებით. იმიტომ რომ ნიადაგი არ არის, ეს მინერალები ყველაფერი ამ კრიმარის წყალშია და კიდე ისეთი დრენაჟია. შეიძლება ნიადაგია ხო სულ რომ პრიმარი მოძრაობა და იქ გადნება ეგრევე ჩაიჟონება ამ ცენტრებზე და ჩამოყალიბდება სხვა. ამიტომ ამას საფუძველი ძალა იქნება. მაგრამ სამაგიეროდ რაც უფრო ეგეთი სიტუაცია მაღალ მთაში ხო მით უფრო მეტი არის ეს მიკრო პატარა ჰაბიტატები მიკრო რომელიც არის ძალიან ბევრი და არის ძალიან სხვადასხვა. და სწორედ ეს ბევრი მიკრო ჰაბიტატები არის საფუძველი იმისა რომ მაღალი სცენარეულობას არ ექმნება ხიფათი, იმიტომ ეგეთი დათბობები და გამყინვარებები ბევრი იყო დედამიწის ისტორიაში და ეს ფლორა მოსული აქამდე და არ ამადგურებულა. იმიტომ სწორედ ეს მიკროჰაბიტატები იკარებენ აენისთანა სიტუაციაში ამ მცენარეებს. ეს როდის შეიძლება რაღაცის დაბეჭდება. ახლა ეპოვა ეს ძემარები და
ნოემბრის პირველ რიცხვების ჩათვლით მე რა დაემართა ხო? მაშინ ისე ვითხრა რა დაემართა. არა ეს ინფორმაცია. მასობრივი თორე ხო ეს ინფორმაცია რა თქმა უნდა. ეს ეს სულხდება ვიდა რომ ნახო მე ხა შეიძლება კლიმატის აღდგენა რა ვიცი რამდენიმე მილიარდი წლით უკან კლიმატის ხო აი როს დაიხადავ ხო ზის აღდგენისაც და ტემპერატურის და ცხელობის მოპოვების ხო და ეს არის ციკლური მოვლენები ციკლი როცა იყო ზის აქტივობა მაღალი машин მეტი რა თქმა უნდა ნაკლები გამარტივებული გამოსხივება მოდიოდა მიწამდე და მაშინ ხდებოდა ესე ვთქვია ნაკლები წყლის აორთქლება ნაკლები წყლის აორთქლება ნიშნავდა ნაკლებ ღრუბელს და ნაკლები ღრუბელი ნიშნავს მეტ სიცხეს მეტი ღრუბელი ნიშნავს ნაკლებ სიცხეს გლობალურად და არა სამა კონკრეტულად. კონკრეტულად შეიძლება სუმოვოლ ცალში იყოს 20 გრადუსი მაინც. ეს რაღაც არის ის მომ საუბარი გლობალურად. რაღაც ფონი თუ არის მაშინ ასე. ფონი არ არის ეს ეს ამ თავისი ციკლი აქტივობის. მომატების და კლების და ეს არ არის მარტო სიმპირობები. ან ხო ხედავთ რამდენიმე კომპონენტი, ერთი კომპონენტი რომელიც არის მუდმივი. Ну, რაღაცა დიდი ხნის მანძილზე მუდმივი, ანუ ეს გამოსხივება. მეორე კომპონენტი რომელიც მზეალი და უშლის ხელს ამ გამოსხივებას. მე შემოდის მესამე კომპონენტი ბრუბელი. ის მოქმედებს აი ამ წყლის აორთქლებაზე და მე ის მოქმედებს ტემპერატურაზე. მე თავის მხრივ ტემპერატურა მოქმედებს კიდე რაღაცაზე და ასე შემდეგ. ამასობაში შენ თუ ამ ვერცეობს უშენ და სხვა სხვა ფურგაზებს კიდე ატმოსფეროში, ან ამას თავისი მინუსი აქვს. ეს მას აი როგორ ბევრი ავანსული კოეფიციენტი ის არის ჯანჯი.
ასწავლოს. Ну, само, оно всё равно ценарис сахари арабы, а это мацееволи. Ценарис сахари суорары в сахарыч. Сила его. А надо это в свахте сама. А, ухнавы эсэ макрос эдофис партобет мшелова, шелова, имс тамисе миллионни компонентиани жачево хвоба игиве ценарис, игиве адамяс, игиве эсэ цариан комплексови моулена, цари. კომპლექსური რომელიც ბოლომდე შეიძლება კარგად აღწერილი და აღსაცნობიერებულია თანამედროვე მეცნიერებაში ამ ძირითადი ფაქტები ცნობილია მაგრამ რაღაცაც უმანაკლებ შეგვიძლია კვლევის დონეზე და სცენარიული სამყარო შეიძლება იყოს განხილული როგორც ინდიკატორი რაიმე ცვლილებისა აი ინდიკატორად კი ძალიან კარგად გამოდგება უფრო მარტივი პროსტრაპა და მარტივი ინდიკატორად ვიდრე მათ ცხოველებზე. ესე სანტერესო სამუშაოს გამოგივიდეთ. მადლობა.